მოგესალმებით 2020 წლის პირველი ვარიანტის რაოდენობრივი მსჯელობის ტესტის გარჩევა. ორი მთელი დადებითი რიცხვის ჯამი 10 ტოლია ჩამოთვლითაგან, რომელიც შეიძლება იყოს ამ რიცხვთან ნაკლები. ორი დადებითი რიცხვის ჯამი თუ 10-ია, რამდენიმე ვარიანტი გვაქვს, ხო? შეიძლება ეს 1 და 9 იყოს, ხო? 1 და 9-ის ჯამი არის 10 ტოლი. ამათი ნომრები 9 არის, რომელიც პასუხში არ გვაქვს. ნუ ეს სხვა ვარიანტი მოვსინჯოთ 10 2 და 5 ჯამი. ორჯერ 2 და 5 ჯამი. 2 ჯერ 8 16, ხო? 16 გვაქვს პასუხში, სამომსეთ 16 შეიძლება იყოს. ტომარაში მოთავსებული ფქვილის 2/3 ნაწილის ზონა 6 კილოგრამია. რამდენი კილოგრამია ტომარაში მოთავსებული მთელი ფქვილის ზონა? ანუ ტომარაში მოთავსებული რაღაც x ფქვილის 2/3, x-ის 2/3. უდრის 6. ანუ საიდანაც x-ი უდრის 6-ი გავყოთ 2/3-ზე, ანუ 6-ი გავამრავლოთ 3/2-ზე, ხო, წილდების გავყოფა გავხსნათ, უნდა შევამრავლოთ, ხო, მეორე გავყოფა. 6-ი და 2 შეიძლება 3/3, 9. ბევრნაირად შეგეძლია მივიღოთ ამ შეგვიძლია პასუხები და ასე. დავუშვათ 12 არის სწორი პასუხი, 12-ის 2/3 უნდა გაიქვას, 12 უნდა გავამრავლოთ 2/3-ზე. 3 და 12 შეიძლება 4/2 8 გამოვა. არ გვაწყობს ეს პასუხი, იმიტომ რომ 6-ი უნდა გაიქვას. ეს ვიზუალურად რო წარმოვიდგინოთ 2/3 როგორი რაღაცა, რაღაც ნაყოფილია 3 ნაწილად, 3 ტოლ ნაწილად და იქიდან აღებულია 2, აღებულია 2 ნაწილი, აი ეს და ეს. ეს 2 ნაწილი, ანუ 3-დან 2 ნაწილი არისო 6 კილოგრამი. ხა ეს თუ 6 კილოგრამია. თითოეული ხო 3-3 კილოგრამი გამოდის ესეც. ეს 3-ია, ეს 3-ია. მაშინ ესეც ხო 3 უნდა იყოს თუ 9 გამოდის, ხო? ნაირად შეგიძლიათ შეხედოთ ამას. რამდენჯერ გაიზრდება წრის ფართობი თუ რადიუსი 100%-ით გაიზრდება? მოდი ჯერ გავსაზრდოთ 100%-ით გაზრდა რას ნიშნავს. აი პირობითად რაღაც იყო რიცხვი საწესი რიცხვი 100 და 100 რო 100%-ით გავზრდოთ 100-ის 100% ისე 100-ია და 100 დაემატება 200 გახდება, ხო? ანუ თურმე რაღაცის 100%-ით გაზრდა იყო 100 გახდა 200, ორჯერ გაზრდა ნიშნავს. ფონდების მიერ პროცენტული ზრდა ანტყობა შეგიძლიათ ესე დათქვათ. აი მაგალითად 80%-ით შემცირება რას ნიშნავს? იყო 100 საწესი რიცხვი 100-ი. იყო 100 და 80% თუ შემცირდა 100-ის 80% ისე 80, ანუ პირდაპირ 80 დაახლოებით და დარჩება 20. იყო 100 დარჩა გახდა 20. 5 ჯერ შემცირება, ხო? ანუ 80% შემცირება 5 ჯერ შემცირება. და ასე შემდეგ. ნუ ჩვენ გვინდა 100%-ით გაზრდა. 100%-ით გაზრდა დავარქვიეთ რომ 5 ჯერ გაზრდას ნიშნავს. ეხლა წრის ფართობის ფორმულა გავხსენოთ პი ერ კვადრატი. რადიუსი თუ 5 ჯერ გაიზარდა, ფართობი რადიუსი კვადრატში არის, ხო? ფართობი 5 ჯერ გაიზრდება. პირობითად რადიუსი შეიძლება რიცხვები რო ჩასოთ, ნუ კარგად თუ არ გესმით ეს მათემატიკა, ცოტა რა გაცნობი თქვა, რადიუსი დავუშვათ 1-ია რადიუსი. რადიუსი თუ 1-ია, ფართობი რა გამოვა? პი ჯერ 1, 1-ის კვადრატი, ანუ პი. რადიუსი რო 2 ჯერ გავზარდოთ 2 გახდება, ხა რადიუსის ეს ფოთა 2 რო ჩავსვათ, რას მივიღოთ? პი ჯერ 2-ის კვადრატს, ანუ 4-ს. ვიღოთ 4-ის. რადიუსი როცა 1 იყო, პი იყო ფართობი, როცა 2 გახდა, ანუ 2 ჯერ გავზარდეთ 4 პი გახდა, ანუ ჩანს, რომ რადიუსის 2 ჯერ გაზრდა ფართობის 4 ჯერ გაზრდა სიჩქარეს. გამოცდა მათემატიკაში თანაბარი ხანგრძლივობის ორი სესიისგან შედგებოდა. სესიებს შორის 15-წუთიანი შესვენებით. რამდენი წუთი გაგრძელდა თითოეული სესია თუ გამოცდა 9 საათზე დაიწყო და იმავე დილის 11 საათსა და 5 წუთზე დამსრულდა? ანუ 2 საათი და 5 წუთი გრძელდებოდა გამოცდა. გამოცდა თუ გრძელდებოდა 2 საათი და 5 წუთი, ამ 2 საათსა და 5 წუთში შედის შესვენება 15 წუთია. ანუ 2 საათსა და 5 წუთს დავაკლოთ ეს შესვენება. 2 საათსა და 5 წუთს დავაკლოთ შესვენება. დაგრჩება რა, ანუ მოდი წუთებში გადმოვიდეთ პასუხი წუთებში. 2 საათი და 5 წუთი რა დრო არის? 2 საათი 120 წუთია და კიდევ 5 125 წუთი ყოფილა, ხო? 125 წუთი თურმე გრძელდებოდა. შესვენება 15 წუთი იყო. დავაკლოთ 15 წუთი, დაგრჩება 110 წუთი. ანუ 110 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა თურმე 2-ვე სეანსი თუ გამოცდა. 110 წუთი ჯამში თუ გრძელდებოდა 2-ვე თითოეული ნახევარი, 55-55 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა.
64 მეტრ კუბი მოცულობის მქონე კუბის ფორმის სათავსო სახურავზე დაშენებულია 1 მეტრი სიმაღლის მქონე კუბის ფორმის საკვამური, ისე როგორც ეს ნახაზია გამოსახული. სათავსო სახურავის დარჩენილი ნაწილი შეღებილია თეთრად, იპოვეთ სახურავის თეთრად შეღებილი ნაწილის ფართო. ანუ სახურავი აქვს კვადრატში, კვადრატია ხო სახურავი აქვს. თუ კუბი ზოგადად როგორი ფიგურაა, მისი სამივე განზომილება სიგრძის სიგანე სიმაღლე ტოლია. მოცულობა თუ 64, ანუ მოცულობა ხო არის სიგრძის სიგანისა და სიმაღლის ნამრავლი. ხო, ანუ ა კუბია თუ არის ფიგურული განზომილება. ა კუბი თუ 64-ია, მოდი პირველ რიგში კუბის წიბო გავაკეთოთ, კუბის კვადრატი ა იქნება 4. ანუ 4-ია თითოეული კუბი. თითოეული კუბი თუ 4-ია, ეხლა მოდი ამას ზემოდან დავხედოთ. ზემოდან რო დავხედოთ, აქ ზემოდან დავინახოთ, რომ ამას აქვს კვადრატი, ხო? სახურავში. ესეთ კვადრატი ვიწყობს. აი კვადრატი. ხო, ეს აქვს სახურავზე ზემოთ, ზედხედით რო დავხედოთ. ზედხედით რო დავხედოთ, ამას აქვს კვადრატი. შესაბამისად, ამ კვადრატს თავზე ადგას კუბი, რომლის წიბო სიგრძეა 1. ანუ კუბის გვერდი არის 1, ხო, წიბო სიგრძე თუ 1-ია, სამივე განზომილება 1-ია და ესეთი რაღაც ადგას თავზე რა. ეხლა განსაზღვროთ დარჩენილი ნაწილის ფართობი რა იქნება, რასაც გვეკითხებიან. აი ამ გვერდი ვიცით რომ 4-ია. გვერდი თუ 4-ია, ფართობი ხო 16 იქნება. ანუ მთლიანად ამ კვადრატის ფართობი 16-ია და ამ 16-ს უნდა დავაკლოთ ის წითელი რაც არის, ხო? კუბის ფართობი, კვადრატის ფართობი ამ წითელს. ამის გვერდი ხო 1-ია. ფართობი 1 იქნება შესაბამისად ერთჯერ 16-ს მინუს 1 15. ანუ 15 დარჩება იქ ზემოთ სახურავის ფართობი აი ამის გარეშე, ხო? ეს კუბია. 12 საათზე ანთე სანთელი, რომელიც თანაბრად იწყოთ. იპოვეთ სანთლის თავდაპირველი სიგრძე, თუ ცნობილია, რომ 8 წუთის შემდეგ სანთლის სიმაღლე 11 სანტიმეტრი იქნება, ხო? 20 წუთის შემდეგ 5 სანტიმეტრი. კი ბატონო, აი აქედან დავიწყოთ ამის ამოცნა, ხო? თუ 11 12 საათზე და 8 წუთზე 11 სანტიმეტრი იყო და 12 საათზე და 8 წუთზე 5 სანტიმეტრი, ანუ ამ 12 წუთის განმავლობაში სანთელმა 6 სანტიმეტრი დაიწყო სიმაღლეში, ანუ 12 წუთში 6 სანტიმეტრი ჩაიწყო. 12 წუთში თუ 6 სანტიმეტრი ჩაიწყო, მოდი გავიგოთ 1 სანტიმეტრის ჩაწვას რა დროს ჭირდება პროპორციულად, ხო? 6 ჯერ ნაკლები 2 წუთი. ხო, 6 6-ზე რო გავყოთ, თუ 12 წუთში 6 სანტიმეტრი იწვება, 1 სანტიმეტრი ყოველ 2 წუთში იწვება. ჩვენ ვიცით, რომ აი აქ ამს ეს არის 11 სანტიმეტრი, ხო, ეს ახლა. და 8 წუთით უკან რო წავიდეთ, ხო გავიგებთ აი ეს რა ნაწილი ჩაიწვა 8 წუთში. ჩვენ ვიცით, რომ 2 წუთში 1 სანტიმეტრი იწვის. შესაბამისად, 8 წუთში ყოველ 2 წუთში თუ 1 სანტიმეტრი იწვის 4 ჯერ მეტ დროში, ანუ 8 წუთში დაიწება 4 ჯერ მეტი, 4 სანტიმეტრი. ანუ ეს 4 სანტიმეტრი ყოფილა რაც დაიწვა 8 წუთის განმავლობაში. ანუ ჯამში ამ სანტიმეტრს იმაღლე თავდაპირველად 15 სანტიმეტრი. ავტოსადგომზე რამდენიმე ავტობუსია. თითოეულ ავტობუსში იმდენი მგზავრია, რამდენი ავტობუსიცაა ავტოსადგომზე. ქვემოთ ჩამოთვლითაგან რომელი შეიძლება იყოს მგზავრთა რაოდენობა ყველა ავტობუსში ერთად. თითოეულ ავტობუსში იმდენი მგზავრია, რამდენი ავტობუსიც არის. შესაბამისად, დაუშვათ თუ არის რაღაც ორი ავტობუსი, ანუ თითოეულში ორი მგზავრი იქნება, ჯამში 4 ორჯერ. არ გიგეთ პასუხი. თითოეულში თუ 3 ეს ავტობუსი თუ 3 გვაქვს, თითოეულში 3 ავტობუსი თუ 3 მგზავრი იქნება, ხო? რამდენი ავტობუსია, იმდენი მგზავრია. ანუ 9 ჯამში რაც არ გვაქვს პასუხში და პრინციპს ხვდებით ალბათ, ხო? რამდენი ავტობუსიც არის, იმდენი მგზავრია. 4-ჯერ 4 16 შეიძლება იყოს, არ გვაქვს იგივე და ანუ უნდა ვიპოვოთ ისეთი რიცხვი, რომლის კვადრატიც იქნება პასუხებში და ეს არის 59, ხო? 7 ავტობუსი თუ იქნება თითოეულში 7 მგზავრი გამოა, რაც 59. ანუ ჩამოთვლილი პასუხებიდან მხოლოდ 59 შეიძლება იყოს, რომელიც ამ პირობას აკმაყოფილებს. საზამთროსა და ნისვის წონათა საშუალო არითმეტიკული 7 კილოგრამის ტოლია. ჩამოთვლითაგან რომელი შეიძლება იყოს მართებული? საზამთროს და ნისვი. ანუ ორი რაღაცის საშუალო წონა 7 კილოგრამი. საშუალოს როგორ ვიცით, ჯამი უნდა გავყოთ რაოდენობაზე. ამ შემთხვევაში საშუალო ვუსით რომ 7, ანუ საზამთროს რაღაც წონას მიუმატეს ამათ ნესვის წონა, გაყვეს მათ რაოდენობაზე 2 და 7 მიიღეს საშუალო თუ 7. ანუ ჯამში ამ საზამთროს და ნესვის წონათა ჯამი ხო 14 კილოგრამი უნდა იყოს, რომ შემდეგ მათი საშუალო 7 გამოვიდეს. ანუ გამოდის რომ 14 კილოგრამი ყოფილა ჯამში საზამთრო და ნესვიას დავატანოთ.
ხო ნახოთაბა რომ ეს ნესუში 7 კილოგრამზე მეც იწონის. კითხვა არის რომელიც შეიძლება იყოს მართებული და ჯამში საზამთროდან ნესვი თუ 14 კილოგრამია ნესვი 7-ზე მეც რო იწონიდეს რა პრობლემაა? არანაირი, ხო შესაძლოა. შესაძლებელია. ნესვის წონა 7 კილოგრამი რო იყოს უბრალოდ ესე შესაძლებელია. საზამთროს წონა 15 კილოგრამზე მეტი შეუძლებელია, ხო? იმიტომ რომ ჯამში საზამთროდან ნესვი ერთად 14 კილოგრამს იწონის და მარტო საზამთრო 15-ზე მეტი ხოლმე იქნება. ბუნებრივია, ხო? პირველ და სიბრტყეზე მდებარე ორი ურთიერთმართობული აბე და ცედე მონაკვეთი ერთმანეთს ორ წერტილში კვეთს. ორ წერტილში კვეთს. ამავე სიბრტყეზე მომნიშნულია ორი ემიდან წერტილი, ისე რომ AODN და CMBO კუთხეები კვადრატებს წარმოადგენენ. იპოვეთ NB მონაკვეთის სიგრძე თუ ამ კვადრატების ფართობები შესაბამისად 9 და 1 სანტიმეტრია. ანუ აი ამ კვადრატის ფართობი არის 9. ამ კვადრატის ფართობი თუ არის 9, მისი გვერდი ხო 3? აი ამ კვადრატის ფართობი თუ არის 1, მისი გვერდი ხო 1? ეხლა ჩვენ გვეკითხებიან ამ NB-ს. ეხლა ვიზუალურად აღვიქვათ ეს NB რა არის. NB არის თუ არა? აი ეს რომ მართკუთხა სამკუთხედი შევადგინოთ, იმ მართკუთხა სამკუთხედის იპოტენუზა. ამ მართკუთხა სამკუთხედის ეს გვერდი NA იგივე დიდი კვადრატის გვერდია, ანუ 3-ია. AB იქნება დიდი კვადრატის გვერდი და კიდევ პატარა კვადრატის გვერდი, ანუ 3 + 1 4 ჯამში. ანუ ამოცანა დავიდა რაზე მართკუთხა სამკუთხედი გვქონცემული, რომლის კათეტებია 3 და 4 და ჰიპოტენუზა უნდა ვიპოვოთ. ნუ პითაგორას რიცხვებია, ხო, 3 და 4 როცა კათეტები 5-ია ჰიპოტენუზა. ან პითაგორას თეორემას ჩავწერთ უცბად ეს რიცხვები თუ გავხსნათ, თუ გავხსნათ. პითაგორას თეორემა რა არის? კათეტების კვადრატების ჯამი, ანუ 3-ის კვადრატს პლუს 4-ის კვადრატი უდრის ჰიპოტენუზის კვადრატს. უნდა უშოთ x-ი იყოს ჰიპოტენუზის კვადრატს. საიდანაც 3-ის კვადრატი არის 9, 4-ის კვადრატი 16, 9 და 16 უდრის x კვადრატს, 9 და 16 ჯამში 25-ია, 25 უდრის x კვადრატს და ნუ x-ი რა უნდა იყოს კვადრატში 25? 5, ხო? სხვაგვარია იგივეს მიიღებს. დიტოს დაავიწყდა თავისი შემოდნის 4-ციფრიანი კოდი. მას ახსოვდა რომ კოდში ერთ-ერთი ციფრი 1 ან 1 და ის ან პირველი ან პირველ ან ბოლო ადგილზე დგას. მას ახსოვს აგრეთვე რომ დანარჩენი ციფრებია 2-2 და რომ თუმცა არ ახსოვს მათი თანმიმდევრობა. კოდი სულ რამდენი ვარიანტი არსებობს ამ პირობების გათვალისწინებით? 4 ნიშნა კოდია. ამ 4 ნიშნა კოდიდან მას ახსოვს მხოლოდ პირველი ციფრი იცის რომ 1. ან ბოლო. განხილულ ჯერ ერთი შემთხვევა პირველია 1. დანარჩენი 3 ციფრი უნდა იყოს 2-იანი, 2-იანი და 8-იანი. ეხლა ამის რა გადანაწილებები მექნება ამ ციფრების? რამდენი სხვადასხვა კომბინაცია? ნუ 1, 2, 2 და ხო? მეორე 2, 8 და 2, ხო? ხო არო, შუაში გადმოსვლოთ და 8 რო თავში გადმოსვლოთ, 8, 2 და 2. და სხვადია 1 წინ იყოს. ანუ თავში რო პირველ ციფრად 1-იანია, ვიყოთ ამ 3 ვარიანტი გვექნება, ხო, ამ კომბინაციით. ასევე სამი ვარიანტი არ გვექნება, ერთიანი რო ბოლოში იყოს, ბუნებრივია, ხო, 2 2 რო 1, 2 რო 1 და რო 2 2 1. ანუ სამი ვარიანტი მექნება, როცა ერთიანი იწყება, სამი ვარიანტი მექნება, როცა ერთიანი თავდება. ამაში 6 3 და 3, ხო? ცხელში რომელში შეტანილი იყო 3, პირველი, მეორე და მესამე ქარხნის მიერ მარტში, აპრილსა და მაისში გამოშვებული პროდუქციის მოცულობები. რამდენიმე მონაცემი წაიშალა. რამდენი ტონა პროდუქცია გამოუშვა მეორე ქარხანამ აპრილში? ნახოთ, ეხლა გავყვეთ, რისი შევსება შეგვიძლია. სულ ეს არის ჯამი. ესეც არის ჯამი. ანუ აქ უნდა დაიწერო ჯამში რამდენიც მივიღეთ, ხო, სულ აი ამ ვერტიკალზე. 500, 300, 400, რა ჯამში 1200. ესეც ჯამია, ხო, ეს ჯამი 1200 როგორ მივიღეთ? 5 350-სა და ამ რიცხვი შეკრებით. ეს რიცხვი დავადგინოთ. 300 და 450 არის 750, 750 საკასორას ამდე რამდენია? 450, ხო? აქ 450. ეს 450 საიდან მივიღეთ? ამის, ამის და ამის ჯამით, ხო? 200-ის, 150-ის, რაც არის 350 და კიდევ 100-ის ჯამით. ანუ აქ 100 უნდა იყოს. და ამას მეკითხებიან აპრილში მეორე ქარხანაში. ქვემო ჩამოთვლითაგან რომელია აუცილებლად ჯეშმარიტი? თუ მართკუთხედის სიგრძეს ორჯერ გავუსტით, სიგანეს კი ორჯერ შევამცირეთ, მაშინ მართკუთხედის ფართობი არ შეიძლება ბუნებრივია, ხო? აი თუნდაც მაგალითად დავუშვათ ეს გვერდი იყოს რაღაც 4, ერთი გვერდი იყოს 10, ფართობი რა გამოვა? 40, ხო? ხო, შეიძლება. აბა შევცვალოთ ეს სიგრძე სიგანე. მაშინ სიგრძე სიგანე რო შევცვალოთ, ხო გამოგვივა?
ეს გვერდი გამოვა და უშოთ ორჯერ შევამციღეთ, ხო? ორი, ის ორჯერ გავზარდეთ 20, ორჯერ 20 ფართობი მაინც 40 იქნება. Ну, бундагривия, ხო, ერთი და იგივე რიცხვი ჯერ შევამციღებ და გავზრდით, ანუ როგორც შესაბამისად ფართობი არ შეიძლება, ანუ პირველი სწორია. Თუ მართკუთხედის სიგრძეს 100%-ით გავზრდით, სიგანეს კი 50%-ით შევამციღებთ, მაშინ მართკუთხედის ფართობი არ შეიძლება. Ну, 100%-ით გაზრდა რას ნიშნავს? ვახსენეთ, ხო, წერა 100 იყო და უშოთ რაღაც, გავზარდეთ 100%-ით, ალბათ 100 გახდა 200. Ანუ თუ იყო 100 და გახდა 200, ორჯერ გაზრდას ნიშნავს თურმე 100%. 50%-ით შემცირება დავუშვათ, რაღაც იყო 100, 50%-ით თუ შევამციღეთ 100 მინუს 50, 50. იყო 100 გახდა 50. ეს ხო ორჯერ შემცირებაა. ანუ ფაქტობრივად მეორე პირობაში იგივე წერია რაც პირველში. 100%-ით გაზრდა, იგივე ორჯერ გაზრდა, 50%-ით შემცირება, იგივე ორჯერ შემცირება. სწორია, ფართობი არ შეიძლება, ეს უკვე დავამატეთ. ანუ პირველი და მეორე სწორია. მესამე, თუ მართკუთხედის სიგრძეს 2 ერთეულით გავზრდით, სიგანეს კი 2 ერთეულით შევამციროთ, მაშინ მართკუთხედის ფართობი არ შეიძლება. ეს ბუნებრივი არასწორია, შეიძლება. ხო, აი მაგალითად. მართკუთხედის გვერდები იყოს, თუნდაც ის 4 და 10. მაშინ ფართობი ხო გამოვა 4-ჯერაც იყოს. ეხლა გავზარდოთ 1, 2 და მეორე შევამციროთ 2. ეს 6 გახდება, ეს 8 გახდება. 6-ჯერო 58. შეიძლება ფართობი, ხო? რადგან მართკუთხედის ფართობი სიგრძისა და სიგანის ნამრავლით გამოიცვლება, მაშინ რაღაცა ჯერ გაზრდა და შემცირება ფართობს არ შეგვიცვლის, ხო, ერთი და იგივე რიცხვი ჯერ გავზარდა და შევამციროთ ერთი და მეორე. მაგრამ ით შემცირება ან გაზრდა შეგვიცვლის ხოლმე. კომპანია ვაშლის მსხლისა და ატმის ჯემებს აწარმოებს, ამ კომპანიის მიერ გარკვეულ პერიოდში წარმოებული ხილის ჯემების მოცულობა და თანაფარდობა ნაჩვენებია როგორც სვეტოვან დიაგრამა პირველზე, ასევე წრიულ დიაგრამა მეორეზე. იპოვე დიაგრამა 2-ზე ატმის ჯემის შესაბამისი სექტორის ცენტრალური ალფა კუთხის გრადუსული ზომა. ატმის ჯემი. ოკეი, აი ატმის ჯემი. გავიგოთ ჯამში ეს ჯემი რამდენი გვაქვს ატმის მსხლის და ვაშლის. ვაშლის არის 1 2 3 4 5 6 7 8 ერთეული. მსხალია 1 2 3 4 ერთეული, ეს არის 6 ერთეული. 4 8 და 6 18. ხო, ჯამში 18-ია 3 ერთეული. და აქედან ატამი რამდენია? 6. ანუ ატამი რა ნაწილია მთლიანად? 6 მე 18 დინაწილია, ხო? 6 არის ატამი 18-დან. რომ შევკვეცოთ 6 და 18 1 მესამე. ანუ ატმის წილი მთლიანი წილი 1 მესამე. შესაბამისად ატამი ამ წრიულ დიაგრამაზე 1 მესამედის ტოლკუთხეს დაიკავებს, ხო? 1 მესამედის შესაბამის კუთხეს. წრის გარშემოწერილობა სულ ხო ვიცით, რომ 360 გრადუსია. ამ 360 გრადუსიდან 1 მესამედი იქნება ატმის წილი. 360-ის 1 მესამედი რამდენია? 360 გამომრავლოთ 1 მესამედზე და შევკვეცავთ ამას 120. 120 გრადუსიანი კუთხე იქნება ეს ატმის შესაბამისი სექტორის ცენტრალური კუთხე. ნახაზე გამოსახულია მართკუთხა სააკოორდინატო სისტემა და ტოლი კვადრატებისგან შედგენილი სააკოორდინატო ბაზა. ამ საკოორდინატო სისტემაში მოცემულია მოძრავი სხეულის მიერ გავლილი მანძილის დროზე დამოკიდებულების გრაფიკი. ქვემოთ ჩამოთვლითაგან მხოლოდ ერთი წარმოადგენს იმ მანძილს, რომელიც გაიარა სხეულმა დროის t უდრის 4 წამი მომენტიდან დროის t უდრის 8 წამი მომენტამდე. მოცემული გრაფიკის მიხედვით დაადგინეთ რომელია ეს მანძილი. იბეთონო, ჩვენ გვაინტერესებს 4 წამიდან 8 წამამდე რა მანძილი გაიარა. დაუხედოთ აბა გრაფიკს. ეს არის 15 კილომეტრი. 15 კილომეტრი თუ მეტრი არა, ხო არსებით მნიშვნელოვნად 15 მეტრი. რომელიც დაყოფილი 1 2 3 4 5 ნაწილად. ანუ თითო 15 რო 5-ზე გაყო, ხო 3 მეტრი, ეს არის 3 მეტრი, ეს იქ 3 მეტრი, 3 მეტრი, 3 მეტრი, 3 მეტრი და მოვიდეთ. აქ არის 10 წამი. 10 წამი ასევე 5 ნაწილად არის დაყოფილი, ანუ თითოული 2 2 წამია. 2 წამი, 4 წამი, 6 წამი, 8 წამი და 10 წამი. ხა, ჩვენ გვაინტერესებს 4 წამიდან 8 წამამდე. 4 წამი ხო აქ იქნება. 8 წამი აქ შესაძლოა. 4 წამზე ესხეული აი აქ იდგა. 8 წამი შემდეგ აი აქ მოვიდა. რამდენი აქვს გავლილი? აი ეს 1 დანაყოფი, ხო? ანუ 3 კილომეტრი, ჩვენ ხო 1 დანაყოფის ფასი დავადგინეთ, რომ 3 კილომეტრი. კილომეტრი თუ მეტრი. რა ნიშნავს? ანა ბადრი გიორგი დიმიტრი და ეკა კალმისტრების შესაძენად მაღაზიაში შევიდნენ, თითოეულმა მათგანმა მინიმუმ 1 ხოლო 5-ვე ერთად სულ 8 კალმისტარი შეიძინა. განვიხილოთ ორი პირობა იმისათვის, რომ გავიგოთ რამდენი კალმისტარი შეიძინა დიმიტრი. ოკეი, ეს ჩვენთვის საინტერესოა.
ჯამში ვიცით რომ ვაკალმისტარი შეიძლება. ანამ ბადრინ და გიორგი, ანამ ბადრინ და გიორგი ტოლი რაოდენობის კალმისტრები შეიცავს. ანამ ბადრიდან გიორგი თუ ტოლი რაოდენობის კალმისტრები შეიძინეს, მათ შეეძლო შეეცინა თავშოთ 1 1 და 1, ისეთ დოკალამი. ეს ჯამში 3 კალამია. დანარჩენი 5 კალამი უნდა შეიძინოს დიმიტრი და ეკამ. ეხლა ეს როგორ იქნება? არ შეიძლება დიმიტრი 3 შეიძინოს და ეკამ 2, ან დიმიტრი 2 და ეკამ 3. აი უკვე ერთ სხვადასხვა ვარიანტი დამეშვა დიმიტრის კალმების რაოდენობის, ამიტომ პირველი პირობა საკმარისი არ იქნება, ხო? კარგი, ხო მეორე პირობა განვიხილოთ. პირველი დავივიწყოთ, ხო, მართო მეორეს ვიხილავ. ანამ უფრო მეტი კალმისტარი შეიძინა ვიდრე ეკამ. ანამ უფრო მეტი შეიძინა ვიდრე ეკამ, ესეც არაფერში არ დამეხმარება. ანამ დავუშვათ, შეიძლება ორი კალამი შეიძინა, ეკამ ერთი. ხა დიმიტრიმ შეიძლება ერთი შეიძინა და იმათმა შესაბამისად რაღაც, ან დიმიტრი მოვი შეიძინა, ან დიმიტრიმ სამი შეიძინა და იმათმა თითო-თითო. ნუ ბევრი ვარიანტი გვჩნდება, ხო? შესაბამისად მარტო მეორეც არ არის საკმარისი. როცა არც პირველი პირობა და არც მეორე პირობაა ცალ-ცალკე საკმარისი, ამის შემდეგ მთლიანობაში უნდა განვიხილოთ ორივე პირობა ერთად, ხო? ორივე პირობა ერთად რას გვეუბნება? ანი ბადრი და გიორგი ტოლი რაოდენობა შეიძინეს და ამავდროულად ანამ მეკაზე მეტი შეიძინა, ანუ შეეძლო ანას ბადრის და გიორგის თითო-თითო ერთი და არა იმიტომ რომ ანა ვეღარ გამოვა ეკაზე მეტი, ეკას 0 ხო არ ექნება, ისეთ რომ ყველა შეიძინა ყველა. ამიტომ ერთადერთ 3 3 და 3 რო ავიღოთ ანა ბადრი და გიორგი, ესეც არასწორია, იმიტომ რომ უკვე ჯამში ამ 3 ტიპს აქვს 9, ხო? ესეც არ გამოგვეთქება. ანუ ერთადერთი ვარიანტი გვაქვს, რომ ანამაც 2 უნდა შეიძინოს, ბადრიმაც 2, გიორგიმაც 2, ეკამ 1, 2 2 2 და 1, ეს არის 7 და 8 კალმამდე 1 დამჭა. ხო, აი დიმიტრის 1 შეუძენია. აი ერთ ზუსტად დავიგე. ორივე პირობით ერთად დავიგე, რომ ანას გიორგის და გიორგ ანას ბადრის და გიორგის 2-2 კალამი აქვს შეძენილი, ეკას 1 კალამი და დიმიტრის 1 დარჩა, ხო? ორიანტი არ გვაქვს. ანუ ორივე პირობა ერთად საკმარისია, ესეთია გებას. ABCD მართკუთხედის AB გვერდზე მდებარე კაცერტილი შეერთებულია მართკუთხედის CD და წვერებით. განვიხილოთ შემდეგი ორი პირობა. იმისათვის რომ დავადგინოთ არის თუ არა ABCD მართკუთხედი კვადრატი. იბეთ. ABCD მართკუთხედი არის თუ არა კვადრატი, ანუ ფაქტობრივად ჩვენ გვეუბნებიან და ამტკიცეთ რომ ეს გვერდები ერთმანეთს უდრის თუ არ უდრისო. ეს უნდა დავამტკიცოთ, ხო? თუ ერთ ვიტყვით რომ ესენი ერთმანეთს უდრის, მაშინ გამოგვიგო რომ კვადრატია ეს ფიგურა, თუ დავამტკიცოთ რომ არ უდრის, მაშინ კვადრატი არ არის. ხო, ნებისმიერ შემთხვევაში ორივე პასუხი გვაწყობს. ხო, თავარია დავადგინოთ იქნება თუ არ იქნება. აქ შეცდომაში არ შეგიყვანოთ იმან, რომ აუცილებლად არ გეგონოთ, რომ უნდა მივიღოთ, რომ არ იქნება, ასე ვთქვათ. კვადრატი, ან იქნება კვადრატი. კატეგორიულად ესეთ დაფასოში არ უნდა მივიღოთ, იქნება თუ არ იქნება. ჩვენ უნდა უპასუხოთ შეკითხვას, შეუძლებ თუ არა დადგენას, არის თუ არა კვადრატი. პირველი პირობა, დეკაცე სამკუთხედი ტოლგვერდა. თუ დეკაცე ტოლგვერდა, მომნიშნოთ ეს დეკაცე. აი ეს დეკაცე არის ტოლგვერდა. დაუშვათ ეს არის 2, ესეც 2, ესეც 2. პირობითა დავუშვათ. ეხლა დეკაცე თუ ტოლგვერდა? კი ბატონო. ეხლა მოდი შევხედოთ, აი ეს 2-ია. ეხლა ეს გვერდი უნდა დავადგინო BC რა შეიძლება იყოს. მოდი შევხედოთ ჩვენ აი ამ სამკუთხედს. KBC. ეს ხო მართკუთხა სამკუთხედია. ეს არის მართკუთხა სამკუთხედი, სადაც ეს KC, რომელიც 2-ის ტოლია, ხო? ჩვენი გაშვები. რომელიც 2-ის ტოლი არის ჰიპოტენუზა. ეს თუ არის ჰიპოტენუზა, მაშინ BC ხო კათეტი გამოდის. შეიძლება ჰიპოტენუზა ჰიპოტენუზის ტოლი იყოს კათეტი. ამ შემთხვევაში ხო ჰიპოტენუზა ყოველთვის მეტია კათეტზე. ამიტომ პირველი პირობი ჩვენ დავადგინეთ რა, პირველი პირობი დავადგინეთ, რომ ეს თუ ტოლგვერდა სამკუთხედია, მაშინ KC ვერანაირად ვერ იქნება BC-ს ტოლი, კაცე მეტი იქნება BC-ზე. ანუ დავადგინეთ, რომ ეს ოთხკუთხედი კვადრატი, ეს მართკუთხედი კვადრატი არ იქნება. ანუ ეს ხო დავადგინეთ ჩვენ, რომ არ იქნება კვადრატი. შესაბამისად, პირველი პირობა საკმარისია ამის დასადგენად. ანუ ვიტყვით, რომ ეს ფიგურა კვადრატი არ არის. პირველი საკმარისი. ხო, მეორე. დეკაცე სამკუთხედის ფართობი ABCD მართკუთხედის ფართობის ნახევარს შეადგენს. ხა ეს პირობა მარკერში არ გამოდგება, ეს ყოველთვის ესია. ზოგადად ნებისმიერ მართკუთხედში ან პარალელოგრამში არ აქვს მნიშვნელობა. რო ჩავხაზოთ სამკუთხედი შემდეგნაირად. ამ სამკუთხედის ფართობი რაც აქ ჩახაზული.
ამ სამკუთხედის ფართობი ხო კვადრატის მართკუთხედის ფართობის ნახევარი გამოვა. ეს ბევრ სხვადასხვა ვიდეოში მოხსნა, თქო მე რატო იქნება. ესე შესაბამისად აღარ დავაწვრილმანო თამას ხო. აი ეს სამკუთხედი ამ პირობის გარეშე რომცან ვიცან ისედაც ვიცი რომ კვადრატის ფართობის ნახევრის ტოლი იქნება. შესაბამისად მეორე პირობა არაა საკვარის. სამი კორპუსიდან თითოეულში 31 ბინაა, მათ შესახებ მოცემულია ორი პირობა. შეკითხვა ნახოთ, იმის დასადგენად არის თუ არა მეორე კორპუსში გაკეთებული 11 ბინაზე მეტი. კი ბატონო, მეორე კორპუსში 11 ბინაზე მეტი არის თუ არა. სამი კორპუსია რაღაც 1 2 3. და თითოეულში ვიცით რომ ამ სამი კორპუსში 31 ბინა, ანუ ახაც 31 ბინა, ახაც 31 ეს დანამდვილებით ვიცით. და ახაც 31. არის თუ არა მეორე კორპუსში გაკეთებული 11 ბინაზე მეტი? აი ეს მაინტერესებს, რა 11 ბინაზე მეტი მეორე კორპუსში იქნება თუ არა. რომელი პირობით შეგვიძლია ამის დასადგენად? კი ბატონო, პირველი პირობა. პირველსა და მეორე კორპუსში ერთად გაკეთებულია 42 ბინაზე მეტი. პირველ და მეორეში ერთად თუ არის გაკეთებული 42 ბინაზე მეტი, აუცილებლად დავადგენ, რომ მეორე კორპუსში უნდა იყოს 11-ზე მეტი გაკეთებული და რატო? აი ყველაზე ცუდი შემთხვევა რო განვიხილოთ, ყველაზე ცუდი შემთხვევა, ნუ ყველაზე ცუდ შემთხვევაში გულისხმობ, რომ მეორეში აბა რაც შეიძლება ცოტა რო აყო. გვექნება რა? 42-ზე მეტი თუა, ანუ მინიმუმ 43, ხო მაშინ? 43 ბინა თუა გაკეთებული მინიმუმ. სულ რო 31-ვე ამ 43-დან, სულ რო 31-ვე გაყიდული იყოს პირველი კორპუსიდან. მინიმუმ 12, ხო მაინც დამრჩება გაყიდული მეორედან. ანუ პირველი პირობით მივიღე, რომ მინიმუმ 12 შეიძლება იყოს მეორეში გაყიდული. ანუ 11-ზე მეტი ნებისმიერ შემთხვევაში იქნება. ამიტომ პირველი პირობა საკმარისია, ხო დასადგენად არის თუ არა 11-ზე. ვიტყვით რომ არის, ხო, იმიტომ რომ მინიმუმ 12. ეხლა მეორე პირობა მეორესა და მესამე კორპუსში გაყიდულია 43 ბინაზე. ზუსტად იგივე შინაარსის პირობა ესეც. თუ ამ ორ ბინაში ერთად გაყიდულია 43 ბინაზე მეტი, ანუ მინიმუმ 44, ახაც სულ რო 31-ვე იყოს პირველიდან გაყიდული, მინიმუმ 13 ხო მაინც დამრჩება მეორედან გაყიდული, ხო? შესაბამისად მეორე პირობით მივიღეთ მინიმუმ 13 იქნება მეორედან გაყიდული. გამოდის რომ ორივე პირობა ცალ-ცალკე საკმარისია. პირველითაც დავადგინე, მეორითაც დავადგინე. მოცემულია ერთი და იმავე წონის სამი პორტოხალი და ერთი და იმავე წონის სამი ვაშლი. მათ შესახებ მოცემულია წინადადება, რომელშიც გამოტოვებულია ორი ფრაგმენტი. რაღაც თუ რაღაცა, მაშინ რაღაცა და ეს ფრაგმენტები უნდა ჩავსოთ, ხო? აიჩიეთ ორი და ჩასვით ისინი გამოტოვებული ფრაგმენტები. ნაცვლად ისე რომ მიღებული წინა და ჩეშმარიტი აღმოჩნდეს. ანუ პირობები გვაქვს ჩამოთვლილი სამი ვაშლი უფრო მეტი წონის ვიდრეული ფორთოფალი. ორი ფორთოფალი უფრო მეტი წონის ვიდრე სამი ვაშლი. ხო, აი ჩვენ თუ გვეცოდინება ახლა ესეთი რა. თუ ორი პორტოხალი უფრო მეტი წონის ვიდრე ვაშლი. ზოგადად ჩვენ თუ გვინდა რომ შევადაროთ ერთი ერთზე, ხო? რაღაც ობიექტების მასები. მაშინ უნდა აი თუ ჩვენ გვექნება პირობა, სადაც ცოტა რაოდენობის რაღაც ობიექტი უფრო მეტს თუ იწონის ვიდრე უფრო ბევრი რაოდენობის რაღაცა, ამ პირობით შევძლებ შედარებას. ორი პორტოხალი უფრო მეტს თუ იწონის ვიდრე სამი ვაშლი. ორი პორტოხალი უფრო მეტს თუ იწონის სამი ვაშლი, რატო? აი უფრო ცოტა პორტოხალი რატო იწონის უფრო ბევრ ვაშლზე მეც რის ხარჯზე? ну იმის ხარჯზე, რომ ერთი პორტოხალი უფრო მეტს უნდა იწონის ეს ერთ ვაშლზე, ხო? სხვანაირად ორი პორტოხალი სამ ვაშლზე მეტი ფიზიკურად ვერ გამოვა, ხო? ანუ მე რო ჩავსვათ მეორე და მესამე აი აქეთ, დავადგენ რა, ანუ რა წინადადებას მივიღებ, თუ ორი პორტოხალი უფრო მეტს იწონის ვიდრე სამი ვაშლი, მაშინ ერთი პორტოხალი უფრო მეტი წონის ერთზე ერთ ვაშლზე ბუნებრივია, ხო? სხვანაირად ორი პორტოხალი სამ ვაშლზე უფრო მძიმე ვერ იქნებოდა. ანუ საკმარისი სწორი პასუხია მეორე და მესამე პირობა, ანუ ეს და აი ეს პასუხი.
ნახაზე გამოსახულია A, B, C, D მართკუთხედი. A, B და C, D გვერდებზე მონიშნულია შესაბამისად M, N და K. M, N და K, L წერტილები, M, N და K წერტილები, ისე რომ M, N უდრის K-ს. Ну, რაც ნახაზია რა. მართკუთხედში არის, აი ესე რაღაც პარალელოგრამი ჩახაზული, ხო? Შემდეგი ოთხი პირობიდან რომელი ორია საკმარისი იმის დასადგენად თუ რამდენჯერ მეტია ABCD მართკუთხედის ფართობი MNKL პარალელოგრამის ფართობზე. Კი ბატონო, მართკუთხედის ფართობი რამდენჯერ მეტია პარალელოგრამის ფართობზე უნდა დავადგინო და რომელი პირობი დავადგენო? Მოდი აქ შევნიშნოთ ახლა ერთი ესეთი რამე. Ანუ მართკუთხედის ფართობი არის რა? AB გამრავლებული BC-ს. უნებრივია სიგნალის და სიგნალის ნამრავლობა. Da, iam paralelogramis partobi, ari chudze da masa da shobuli simar. Ai chudze da ushet emeni tua. Ai ak n certili da simagle ro da ushome. Sad mova, es simagle kho, ai es chudzis gagzelebaze ai ak mova, kho marto khusus. Ai ak ikneba es simar. Anu, ak chven shevnishnat erti eseti rame rom, am martkutsetsa da paralelogramsats, ai es თოლი აქვს ხო ფართობის დასათვლოსთან როცა მიდგება საქმე დაუშვეთ მართკუთხედის ფართობი თუ AB გამრავლებული BC-ზე მაშინ ამ პარალელოგრამის ფართობია MN-ი გამრავლებული აი ეს იგივე BC-ს იქცის თოლი გვერდზე ხო ამიტომ მე როცა მეკითხებია რომელი პირობები მჭირდება ან რიციცოდნა მჭირდება იმის დასადგენად თუ რამდენჯერ მეტია მართკუთხედის ფართობი პარალელოგრამის ფართობზეო მე ფაქტობრივად უნდა ვიცოდე აი ეს მართკუთხედის ეს AB გვერდი რამდენჯერ მეტია MN-ზე AB გვერდი რამდენჯერ მეტია MN-ზე თუ მეცოდინება, ფართობიც იმდენჯერ მეტი იქნება. Ანუ მე უნდა ვიცოდე AB გვერდი რას უდრის, ну იგივე DC გვერდი, ხო? აი DC გვაქვს რა გვაქვს რა მნიშვნელობა აქვს. DC გვერდი უნდა ვიცოდე და MN-ი უნდა ვიცოდე. აი მე თუ მეცოდინება DC, ну იგივე AB რო 18-ია. და მე თუ მეცოდინება რომ ეს არის 2. მაშინ აი ამ მართკუთხედის ფართობი ხო გამოვა 18 ჯერ რაღაც X-ი, აი ეს პირობითად ეს იყოს და პარალელოგრამის ფართობი ხო გამოვა MN ჯერ, ანუ MN-ი ავიღე ციტრულია, 2 ჯერ ისე არის X-ი. აი ამ ორი პირობი დავადგენ, რომ 9 ჯერ მეტი ყოფილა თურმე პარალელოგრამის ფართობზე მართკუთხედის ფართობი. ანუ შესაბამისად მეორე და მესამე პირობები დავიღო. იმის ასადგენად თუ რამდენჯერ მეტია მართკუთხედის ფართობი პარალელოგრამის ფართობზე. კარგი. Сулсиго. Ага, жоит.